ბავშვებო, სენსაცია უნდა მოგიყვეთ ახალი ამბავი. თქვენ იცოდით, რომ YouTube-ზე ჩვენ გვაქვს უკვე შორტები? მინამაც არ იცის, შორტი არის იგივე TikTok-ი, ოღონდ YouTube-ში. შეხვალთ ჩვენს YouTube არხზე. YouTube არხზე იქ რომ აწერია თავარი ვიდეოები და shorts. იმას აჭერთ და იქ არის ბევრი ვიდეოები გვაქვს ჩვენ უკვე გადაღებული, ვისაც არ აქვს ნანახი, აუცილებლად ნახეთ. აუცილებლად და მოგვიწონეთ აუცილებლად. ლაიქი დაუსვით, კომენტარები დაწერეთ და გამოიწერეთ. სიმართლე გითხრათ, მე უკვე 5-ის დასაწყისი მომწონს. მეგონი მეტი აღარ ცნობ. რა მომასი? იცი, უკანა ფრთები სხვადასხვა ფერებში. გამოიღე თუ გინდა, თუ უფრო მოსახერხებელია. ხო, ესე და. ხიურეთ. აჰა, ჩვენც. ნინო, გაითვალისწინე, რომ იხვს ფრთები ცოტა უფრო სხვა ფერებში აქვს. იხვს ფრთები სხვა ფერებში. უფრო მოკიდურია. ნუ, ღია. შეგიძლია აი იმ ჩვენ შეგიძლია აი ხო ეს თერთი. არა, მოსეთი ღია არა, ცოტა მუქები არის. აუ, ნინო, მე გული აი ეს თერთი. ხუფთა. არა, შავი არ გინდა. არა, შავი არ არის. არ მინდა, არა, არა. ახლა გამოვიდა ასეთი მშვენიერი კუდი. საოცარი. ახლა დავაკონტუ კონტური როც არ იყოს, მე მგონი მაინც ამაზია, მაგრამ კაი გაუკეთე. კონტური უფრო გაანალიზე. ფაქტია ხელოვნების. ხოთო მართალი არც ესე გამოდის უფრო გაფერადებული. რა მაინც მეკურს. ხატო ვის არ უყურს. არუნდა. არაფრით არუნდა დასარები. ანუ ეხლა წყალი. შეიძლება თქვა პროპორციებში არა, აი რა, აქ თევზი შუაში ასე კუმუდი მქნიან, ფუცელზე დაფარფია. აქ ისე ხომარდა, ამჯერ არა. Ну, только შეგიძლია. ასე, welcome. შეიძლება. მე ნინოსთანაც ვიფიქრე, კარგი ხაშხაშ რამ ზერო გავაკეთოთ. ისიც არის ასეთი ჩელენჯი. არის აი რაღაც ნახატი, ოღონდ დასრულებული არა და შენ შეიძლება ფანტაზი თუ და მერე ძალიან მაგარია. შეგიძლიათ დაასრულოთ თქვენი ნახატი. მე შეიძლება ნინოს უყურს ესეთ. დაგრძელება ნახატი. ჯერწყალი და მე რომელიც გინდა პირველ? კაი, რომელი მინდა? ეს ყვითელი ნისკარტი გაუკეთე, ნინო. შვენ და კი. დამოწმე პატარა დეტალები. აი, ნიე. აი, ვითომ თევზი შუაში კი არ დაცურავს, ის შუაში, ხოლმე დაცურავს.
ბალახებზე რაღაც ფსარები არის. ცენარი. ნუ არის იქ კარალე და რაღაცა, მაგრამ მე მგონი ის საკმარისია. ხო, უნდა მოდეხარ. იქიანი ფურცელი ხო? თუ გინდა ის მონაკვეთი გააფერადე მხოლოდ, სადაც შემოსაზღვრული. ეს? ძალიან ლამაზი. კარგი, კარგი, გააკეთე თლიანი. ნახეთ, როგორი ლამაზი და მშვენიერი გამომივიდა ეს ჩემი თევზი. ამას ამიერ. ეს ისეთ ასეთ ლამაზი კარალე. ეს ეს ბულბულკე. და ეს თვითონ ოქროს ლამაზი თევზი. ჩაიფიქრე, სრული და აგისურვებს. აბა, ჯემე. ვი ხო. ჩაიფიქროთ სურვილები. ვინმეც ლაიქი დასვა. და ვინმეც გამოიწერა ჩვენი არხი. ჩემი სურვილები არ ყოლა მოიწერა. ბავშვებო, სენსაცია უნდა მოგიყვეთ ახალი ამბავი. თქვენ იცოდეთ რომ YouTube-ზე ჩვენ ვაქვს უკვე შორტები. ვინმეც არის ის? შორტი არის იგივე TikTok-ი, ოღონ YouTube-ში. შეხვალთ ჩვენს YouTube არხზე. YouTube არხზე. იქ რომ აწერია თავარი ვიდეოები და შორტს. იმას აჭერთ და იქ არის ბევრი ვიდეოები გვაქვს ჩვენ უკვე გადაღებული. ვისაც არ აქვს ნახი, აუცილებლად ნახეთ. აუცილებლად და მოგვიწონეთ აუცილებლად. ლაიქი დაუსვით, კომენტარები დაწერეთ და გამოიწერეთ. ასე გამოიწერეთ ჩვენი TikTok არხი. მას აწერია ago ქვედატირე n ქვედატირე princess. დაუსვით ლაიქები, დაუწერეთ კომენტარები და გამოიწერეთ რა თქმა უნდა. მე გამომივიდა ასეთ ულამაზესი გულიკუნდისი სურათი. აქ არის კუადბატი იხვი. იხვი, იხვი, იხვი და ვარ. იხვი ბატაპატ არა იხვი, შორიდა, შორიდა. ასეთ ლამაზესი გაპრანჭულისეა, გაპრანჭული. ომადაქს ასმული. აი, გავიგე. აქ არის კიდე. აჰა, წამწამებიანია. ტუში, ტუშიც წაუსვია. აბა, აბა. არის ყვავილები, ეს ბალახი. მე მომწუს ეს ფთა. ოხ, სასწაულია. ეს ფთა არის რაღაცა. დაგიჭი. აქ ჩიტენიც და შველიერი ნახატი. ახა ჩვენ უნდა დაგევშვიდებოთ. კარგად ბავშვებო, თქვენი ყავით არხზე აკო და პრინცესები. დასურთ ლაიქები და გამოიწერეთ ჩვენი არხი. კარგად.